ახლა გადავიდეთ ჩვენ ჟურნალისტთან ხატია ცარციზესთან, რომელიც საფეხბურთო კლუბ ნიკეს ქალ ფეხბურთელებთან ერთად იმყოფება. ნახოთ რა წარმატებები აქვთ სპორტის ამ სახეობაში ქართველ ქალებს. ხატია? ხატია, მე მგონი მეკარე გახდა ხო ამასობაში და კი, მეკარის ფუნქციაში შევქავს საერთოდ არ ხალია. ოჩა ხატია, მე შენკენ ვარ. მარჯვენა დაბალი ხატია. ხარში ვიდექი ხოლმე სკოლის პერიოდში. ბიჭების გუნდში მინდა გითხრა. არცალია ხო? არა, ჩვენთვის არცალია. გასაგებია რაშიც არის საქმე უკვე, იმიტომ. მე სანამ ხატია ჩვენ ყურადღებას მოგვაქცევს, გეტყვით რომ ჩემი ხელთათმანებით დგას ახლა ის კარისა და რაჯოზე. რატო მეკარე იყავი? კი. სამოყარულო დონეზე. მე მაგაზე კი ვფიქრობ, მაგრამ ხატიას რა ნერჩაეტია შენი ხელთათმანები? რა მნიშვნელობა აქვს ჩაეტია, თორე ხო ჩანს რომ ხელთათმანები? იბატონ, ხატიანი შეგვამჩნია, შეგვამჩნია. თამაშობდით უბრალოდ და. რას ველაპარაკებით? არ ვეცალა, ეხლა შეტევა იყო ჩემ კართან და თან ვეცდები რომ მოვიგერიო და გოლი არ გავუშვა. ეხლა მინდა გითხრათ რომ ეს გოგოები თამაშობენ ყოველ დღე ფეხბურთს, გააქვთ გოლები და ამტკიცებენ რომ არ არსებობს ქალური და მამაკაცური პროფესიები, შესაბამისად არ არსებობს სპორტში ქალური და მამაკაცური სპორტის სახეობები. ახლა მე ვთხოვ გოგოებს რომ შემომიერთდნენ, ცოტა ხანს შევწყვიტოთ თამაში და ვისაუბროთ გოგონებზე, რომლებიც საქართველოში თამაშობენ ფეხბურთს და იბრძვიან წარმატებისთვის. გთხოვთ ცოტა ხანს რომ შემომიერთდეთ. გაგაცნობთ ამ გოგონებს, რომლებსაც ყოველ ჯერზე გააქვთ გოლები და სხვა შორის წლებია, 10 წლეულზე მეტიც კი ანი რაც ფეხბურთშია, ანი რომ მოგვიყვე, რამდენი ხანია რაც ხარ ფეხბურთით დაკავებული და რა არის შენი მთავარი მიზანი? ფეხბურთით მე ვარ ანა პოღოსიანი. ფეხბურთელი, თამაშობ ძალიან დიდი ხანი ბავშვობიდან, ასე ვთქვათ. სადღაც მიახლოებით ალბათ 15 წელზე მეტი. ნაკრებშიც მითამაშია, ეხლა ვთამაშობ, ამჯერად ვთამაშობ კლუბ ნიკეში და რა ვიცი, მემზადებით ჩემპიონატისთვის საკმაოდ კარგად, ლეგიონერებიც ჩამოვლენ ჩვენთან, დაგვემატებიან. თავარი მიზანი რა? თავარი მიზანი რა თქმა უნდა ქალთა ფეხბურთის პოპულარიზაცია, რომ ანუ ეს სტერეოტიპები დავამსხვრიოთ, ასე ვთქვათ, რომ ქალმა უნდა ითამაშოს ფეხბურთი. როგორც ყველა ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში. საინტერესოა, როგორია ხოლმე საზოგადოების განწყობა, როცა იგებენ, რომ ფეხბურთზე დადიხართ, რას გეუბნებიან? ბავშვობიდან, როგორც მშობლებს ასევე ყველას ჰქონდა ცუდი რეაქცია ფეხბურთზე, ნუ ამბობდნენ ქალს რა უნდა ფეხბურთში, მაგრამ ამან მე არ შემაშინა და ბავშვობიდან ვთამაშობ. თუმცა ესე დონეზე უკვე 4 წელია, რაც ფეხბურთს ვთამაშობ, ესე პოზიციით ხარ მეკარე? მეკარე, კი. რამდენად რთულია გოგოსთვის დაიცვა საკუთარი გუნდის კარი? რთულია საკმაოდ, იმიტომ რომ მეკარეზე ძალიან ბევრი რაღაცაა დამოკიდებული და მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, რომ რისკმას ვცდილობ ხოლმე საზოგადოებისთვის, რა გინდა რომ უთხრა, რომ შენ თამაშობს ფეხბურთს? რომ ფეხბურთი არ არის მარტო ბიჭების საქმე, გოგოებსაც ძალიან კარგად შეგვიძლია თამაში და ვამტკიცებთ კიდევაც, უკვე ძალიან პოპულარულია საქართველოში ქალთა ფეხბურთი. ძალიან კარგი, კიდევ ერთი ფეხბურთელი გოგონა უნდა გაგაცნოთ. გავეცნოთ გულშემატკივარს, რამდენი ხანია რაც შენ თამაშობ ფეხბურთს? მე ვარ მარიამ მამნიაშვილი, ფეხბურთელი, 14 წლის. 4 წელია ვთამაშობ ფეხბურთს, მანამდე ვთამაშობდი ეზოში. ვთამაშობ ასევე 17 წლამდე ქალთა ნაკრებში. დაიწყე ეზოში თამაში, შემდეგ მშობლების დამოკიდებულება იყო ცუდი, თავის დანებება მომიწია და შემდეგ ისევ გავაგრძელე ქალთა საფეხბურთო კლუბ ნიკაში. ვემზადებით ვემზადებით საქართველოს ჩემპიონატისთვის და მოტივირებულები ვართ და ყველაფერს გავაკეთებთ რომ მოვიგოთ. საზოგადოების განწყობა საინტერესოა, როგორია და რამდენად შეიცვალა გოგონების მიმართ? საზოგადოება რომ ვამბობ რომ ქალი ფეხბურთელი ვარ, აქვს ცუდი დამოკიდებულება და მინდა რომ გავაგებინო ყველას რომ ბიჭების სპორტი არ არის მარტო ფეხბურთი და ქალსაც შეუძლია იგივეს გაკეთება რასაც ბიჭებს. ანი, უნდა გთხოვოთ, 15 წელია რაც თამაშობდა, იმ საწყისი პერიოდიდან აქამდე რამდენად შეიცვალა დამოკიდებულება? ვიცით რომ საქართველოში ქალ ფეხბურთელთა რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. დამოკიდებულება რა თქმა უნდა შეიცვალა, იმდენად აღარ არის პრობლემატიური, ასე ვთქვათ. მაგრამ ნუ მაინც აქვს რაღაც პატარა პრობლემები ყოველთვის, ნუ სამწუხაროდ ძალიან. მე მინდა რომ ეს აღარ იყოს, აი უბრალოდ აი ეს შეკითხვა რომ აღარ დაგვისვან, რატო ფეხბურთი და რატო ნავი ბალეტი არა, რავი, ან ცეკვა.
აი ეგროს აღარ იქნება შეკითხვა, აი მაგ შეკითხოს აღარ დაგვისვენ, მაშინ იქნება უკვე. ან საზოგადოებაში ხალხი ხშირად გეუბნება, რატომ თამაშობ ფეხბურთს? არა, უკვე იმდენად არა, მაგრამ ნუ არის, კი, შეკითხებია ფეხბურთელი რაღაც. ანუ პროგრესი გვაქვს. არის, არის, კი, რა თქმა უნდა არის, არის, აუცილებლად. ძალიან სასიამოვნოა, რომ ქალები თამაშობენ ფეხბურთს და ეს პროგრესი გვაქვს. რა თქმა უნდა, ჩვენს ნაკრებს, ჩვენს გუნდს უსურებს სხვადასხვა ევროპულ ტურნირებზე ასპარეზობას, ნაკრებს კი მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატზე საპრიზო ადგილების დაკავებას. ახლა კი კვლავ გავაგრძელებ გოგონებთან ერთად ფეხბურთის თამაშს. პოზიტივი უკვე ტელევიზიაა.